Барель Брентис Маркис на автобус фьючерсы 83 ნახევარ დოლარს აღემატება. Базарზე არსებული დეფიციტის მიუხედავად ოპეკი და მისი მოკავშირეები გეგმას არცვლიან და დღეში ნავთობის მოპოვების 400,000 ბარელზე მეტად ზრდას არ განიხილავენ. Თეთრმა სახლმა კი ნავთობმომპოვებლები გლობალური ეკონომიკური აღდგენის შეფერხებაში უკვე დაადანაშაულა. Რა ხდება ნავთობის მსოფლიო ბაზარზე და რა პოლიტიკური თუ ეკონომიკური ფაქტორები ახდენს გავლენას მაღალ ფასზე. Ჩვენი სტუმარია ჯეუკეისის ეკონომიკური პოლიტიკის მიმართულების დირექტორი პროფესორი დავით აფსიაური და მასთან ერთად ვისაუბრებთ ამ საკითხზე. Батон Давид, მოგესალმებით და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. Მე მინდა მივესალმო ტელემაყურებელს და იმედია ჩვენი დისკუსია საკმაოდ საინტერესოა. იმედია, ბატონ დავით, ბოლო მონაცემებით ბარელი ნავთობის ფასი წრიულ წრილში 134% არის მომატებული და 83 ნახევარ დოლარამდეა. სპეციალისტები პროგნოზირებენ, რომ მომავალი წლის ივნისისთვის ბარელზე ნავთობის ფასი 120 დოლარს გადააჭარბებს. Რა ხდება კონკრეტულად, რასთან გვაქვს დღეს საქმე? Ки нам дулат с асахав сим реалобарс ромелис дгэс базарзея гасул цэлтан шедарэбит орджел гайзерда автобус паси 37-дан 83-амде уку эс сакмаот исэти срафи динамика мисис дис расагорелия эс проблема дгэс ара марто специалистэбис хуродгэбис сэнчи арби тлиана цэртэшэрис сазгодэбис винайдан срулият гасагебия ром эс ара холд секторис проблема ნავთობის, ეს არის გლობალური ეკონომიკის პრობლემა და მათ შორის პოლიტიკის პრობლემაც არის ცხადია. Კი, ნამდვილად ბოლო ინფორმაცია არასახარბიელოა და დავაღიაროთ, რომ ინსტიტუტები, ესეთი როგორც ოპეკი, რომლებიც არიან პასუხისმგებელნი ფასწარმოქმნაზე, ასე ვთქვათ, პოლიტიკის გატარებაზე, დარეგულირებაზე ამ პოლიტიკის საერთაშორისო ბაზრებზე, სამწუხაროდ დღეს ვერ იჩენენ, ასე ვთქვათ, ესეთ პოზიტიურ შედეგს, ვერ აჩვენებენ პოზიტიურ შედეგს ამ პრობლემის მოგვარებაში და ცხადია, ამას თავისი მიზეზები აქვს. Потом я ещё учтебе ძალიან მოკლედ მიზეზებზე ვილაპარაკოთ. Საერთოდ თვითონ აი ფასის დადგენა ნავთობზე ტრადიციულად ყოველთვის იყო ასე ვთქვათ დაპირისპირების კონფლიქტის თუ არა საგანი მწარმოებელთა და მომხმარებელთა შორის. Ასე რომ ჩვენ ისევ ამ ტრადიციულ ჩარჩოში ვიმყოფებით. როდესაც მიდის დისკუსია თუ რა გზით შეიძლება იყოს წარმოდგენილი ოპტიმალური ფასი ბაზარზე. Расагоролия мотховнис сапузолзе, რომელიც არის ცვალებადი დღეს. Მაგრამ დღეს ეს ტრადიციული ჩარჩო, ასე ვთქვათ, ამ დისკუსიების ან ამ პრობლემის მოგვარების დაკავშირებულია პანდემიის პერიოდთან. ცხადია, რომ ჩვენ გვაქვს საქმე აბსოლუტურად სხვა ვითარებასთან. Და თუ ჩვენ მანამდე გქონდათ სტები გარკვეული პროგნოზის გაკეთების ამ მიმართულებით, დღეს ამ პროგნოზის გაკეთება ნამდვილად რთულია. ვინაიდან ჩვენ არ ვიცით, როდის დასრულდება პანდემია და სანამ ამგვარი კრიზისი არის ატიპიური და ბევრად დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ მედიცინა რა წულს შეიტანს, რასაგრძნობელია სამოქალაქო საზოგადოების პასუხისმგებლობასთან ერთად. Амитом რაღაც გარკვეული პროგნოზის, ესეთი ტრადიციულად მეტნაკლებად პროგნოზის გაკეთება ნამდვილად რთულია. Ასე რომ ეს არის თავისებურება დღევანდელი დღის. თუმცა გარკვეული ტენდენციები ვითარდება და ამ ტენდენციებს ჭირდება შესაბამისი უზრუნველყოფა უკვე. თუმცა, ბატონ დავით, პანდემიის პირობებში მესმის რომ ჩაკეტილი იყო, მაშინ ნავთობის ფასის დაბალი იყო, მოხმარება შემცირებული იყო, ახლა ერთ-ერთ მთავარ მიზეზად სახელდება მოთხოვნასა და მიწოდებას შორის დისბალანსი. თუმცა გაიხსნა ძირითადად ქვეყნები მაინც გახსნილია, აღდგა მოძრაობა როგორც საჰაერო ისე სახმელეთო. ამ ფონზე რატომ არიღებენ ოპეკ პლუსის ქვეყნები გადაწყვეტილებას მოპოვების გაზრდასთან დაკავშირებით? რა მათ ინტერესში რატომ შედის მაღალი ფასი? Რამოდენიმე მიზეზია, როგორც მანამდე თქვენ მოგახსენეთ. ერთია ის, რომ დღეს ნამდვილად ჩვენ შევდივართ საკმაოდ პოზიტიურ, ასე ვთქვათ, ეტაპში აღდგენის ან რეაბილიტაციის, გარკვეული რეაბილიტაციის გლობალური ეკონომიკის. ბოლო მონაცემებით, საერთაშორისო ფონდის მონაცემებით 6%-ით გაიზრდება წელს GDP მსოფლიო ეკონომიკის, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების დაახლოებით 6%-დან და იქნება ზრდა.
Чинетис рва проценты да урмиате. Диану риг квекнебши, да риг регионебши, арис капио сети позитивные тенденции. Да сертот он да агенишно со Азиз региони гамои котебак се сакот штамбечтава там мртолебит. Расегроле, ама шчирдеба шесабами се урлоко, ама шчирдеба шесабами се асеткват ресурсе бис мозидода, ама шчирдеба оптималури паси. Нафтобзе. Разведать даму, где более, а рамарто сертот вачровизганту, а рамарто глобалур финансовый систем, смачорис, да, беври, свой компонент, а рамарто накавширит, мишнелован. Ашкара тиква теба тенденция транспортиребис саконлис, да, сервисебис дистранспортиребис. Да, хлобит, оздашит процентам де гайзарда, шашандел, цатан, дакавширеби. Да, ну, варни шемдек, вроде се смагали тат Европа ши, схра процент там да и коварна да хло тај GDP, да Америки шиертолу штате пши да хло би тај рогу здари, ам дени ве да се шендек, чинети зга гамокле би ти ми тој кога здари коори процент GDP ми ухе од кризисе. Трес ашкарат чирдеба оптималури паси нафтовзе рата процесе би джасагат ганитарес. Маграм ес верхертеба. Эртерти мизези амис арис майнц симптоми гарда традициули рогорс гитхари ткен асе ткват интересебис мцармбоебелта да монхварабелта традициули бунеброви эго ставис интереси ек да стилобс гаатарос ас интерес ставис сасергевлот максималурат оптималурат гарда амис майнц эс элементи гауркуэлобис да ара прогнозиребади ганвитарабис соплио экономикис майнц сакмаут злиерия тхэс амитом гауркуэлли сети сиптхили оптимизмис молодинши ариан ориве мхаре рогорц цароулеби асеве монхварабулеби тумца бунебровия монхварабулебиствис эс упро актуалури эс тема винаидан киде ортхэ вамбоб ром шевинарчунот темпи зрдис экономикис да упро тавзлиот, страпат, кризисир, бунебрвиат, чирдеба су схва сахи су зурвелкопа. Ам шем тховаши энергетики сахи. Асы ром бе, битходи ро джер, эсети зогада, та эсети молодинис, ара прогнозиребади, витаребада молодинис, молодиния. Меоре моменти, радзалия ништелования, тут чоен гадо хедавт, ор джгупс, GDP-с мконе сахимцепоевис, ану хвалазе дзлиери цангуаны экономикебис, импортер Ташорис, Дресарис, Вин, практикулат, Удзилереси экономика, Рогоцарис, Чинети, Рогоцарис, Индуити, Рогоцарис, Япония. Ташорис, Америки, Шертеболи, Штатеби, Дахлови, Таневарат, Рогоцарис, Цармоевели, Асева, импортерия. Асером Дрес, Тито, Най, Мохмаре, Бис, Актуалурова, Дрес, Мачорис, Ай, Им экономика, Бис, Ромеле, Бис, Ташорис, Сакмо, Каргат, Гамодиан, Кризиси, Дан, Дрес. Ес, Намдулат, Актуалурия, да, Залиан, Нишнелование. Амитом ай дрес мат чирдебат даматебути импульси да эс арар бихот Америки Шиертебули Штатебис эсети дажинебули асетват позиция. Арамет эс намдулат эхэбам тлианет глобалар экономикис ганвитарэбас. Меоре аспекти чеми азет, ромелит залиан мишнелования, арис ис ро самцухарот титон ОПИКИ рогорц организация, колтвис элементи миси политизиребис иго, эс арари ахали, маграм дрес пикроб миси политизиреба, тенденция политизиребис киди упро гадзлиерда. Гансакутребут родисес ахали формати шейпна, рамоденме цэлис син, эс ари ОПИКИ плас ицит албат, эс ахали формула ати сахэмцепо шеуэрта, мачорис исет сахэмцепоэби рогорц арис Русети, рогорц арис Мексика, рогорц арис мачорис чуэни мезуэлэбэ, рогорц Азербайджани, Казахэти да схуэби. Расэгрули аман шэкпна гаргулла тахали элпэри, эрти вхрив эс гаргия, винэйдэн упро албати кнеба парто монацилета формачи оптималур гзебис модзиеба, мара меоре хов титон рац упро мети монацилебу небрвия политикури компоненти и упро зиерба. Тквен ахсенет, Владан Давид, политикури интерес, политика зогадат, ам шем тхвэши, виси мхридан икуэтеба политикури интерес, та зогадат, виси вин сарге блоб сам витаре бит рац хесари шекмили уэлазаметат ромели куэгана, туше гузлярум тук. Исит, албат, эсэ гамокватилат дгэс вэрвиткуэт, маграм, раари дасамали, рамти Русетис моцелевуба ам процесши, да Русетис пактури, расакурвелия, гаркуэлцилат ахтэс, зэгаулэнэс. Винайдан, тумдац эрти элементис гамо,
წარმოებული და არა უფრო მოხმარებელი რუსეთი, იმიტომ რომ თვითონ ეს გარღვევა წარმოებასა და ასე ვთქვათ, სარგებლობას შორის არა, ამ პროდუქტით არის საკმაოდ ისეთი განსხვავებული სხვა ქვეყნებისგან, ნაკლებად აქტუალური, მოდით ვთქვათ. ნაკლებად არ ტყამს მას ეკონომიკურად. ნაკლებად შედარებით, ნაკლებად, თუმცა ეგ სხვა პრობლემები არის ამ დარგში მისი განვითარების, მაგრამ ეს ერთი მომენტი და კიდე მე მინდა თუ თავს დავანებოთ გეოგრაფიას და მონაწილეებს, არის კიდე ერთი ძალიან სერიოზული კომპონენტი შეწუხების, ეს არის ბუნებრივ აირზე ფასების ძალიან ამაზე მინდოდა მე საინერგო კრიზისია სტაბილური ვითარება ევროპაში და ამ ეს რამდენი შეიძლება იყოს მაშინ ავტო რასაგრულია გარკვეულწილად ეგ ირიბად შეიძლება ირიბი კავშირია მაგრამ მას აქვს ძალიან სერიოზული ზეგავლენა და სანამ არ დარეგულირდება ასე ვთქვათ ბასტარ მოკდა ბაზარზე ბუნებრივი აირის ბუნებრივია ისევ იქნება გარკვეული მოლოდინის ასე ვთქვათ ატმოსფერო თვითონ ოპიკში და ნავთობწარმოებელთა შორის. ესმის. და რასაგვირველია, თუ გავითვალისწინებთ რამდენად ესეთი მნიშვნელოვანი როლი აქვს რუსეთს შეეხება კონსულის ფაქტორს. ამ ასე ვთქვათ გაზ ბუნებრივი გაზის ასე ვთქვათ პოლიტიკის გატარებაში, ამიტომ მე მგონი ეს სურათი სრულიად ნათელია. საკმაოდ მკაცრი იყო ამერიკის პრეზიდენტი ჯო ბაიდენმა რამდენიმე დღის წინ მოუწოდა ოპეკ პლუსის ქვეყნებს, რომ გაზარდონ მოპოვება წინააღმდეგ შემთხვევაში რამდენიმე მექანიზმს გამოვიყენებო და მათ შორის მან თქვა, რომ არ არის გამორიცხული, რომ რეზერვებიც გამოიყენოს ამერიკის შეერთებული შტატების. რა შეიძლება შეცვალოს ამ პროცესმა და ნავთობის ფასზე თუ შეიძლება მოახდინოს რაიმე სახის გავლენა მოკლევადიან პერსპექტივაში მათ? რამოდენიმე ინსტრუმენტი შეიძლება იყოს გამოყენებული, მათ შორის რეზერვების გამოყენება, როგორც მართებულად თქვენ აღნიშნეთ, შეიძლება იყოს სანქციების მექანიზმის გაგრძელება ისევ და შეიძლება იყოს კიდე სხვა გარკვეული ზეწოლის ზემოქმედების საშუალებების ოპტიმალურად გამოყენება. რაც შეეხება რეზერვების გამოყენებას, ნამდვილად მიდის ამაზე დისკუსიები. დღეს მათ შორის არის საუბარი იმაზე, რომ შესაძლებელია 60 მილიონი ბარელი გამოიყენონ საერთო რეზერვიდან, რომელიც არის 714 მილიონი, სხვა შორის საერთო სარეზერვო ფონდი ამერიკის შეერთებული შტატების ოდნავ ნაკლებია ვიდრე ოპიკის. იქ არის 800 მეტი მილიონი. პრაქტიკულად ამ წარმოვიდგინეთ, რომ ხელა მარაგია. მაგრამ ექსპერტების აზრით 60 მილიონი მეტიც რო იყოს, ასე ვთქვათ, მოცულობა, მაინც კარდინალურად აქ პრობლემას ვერ მოაგვარებს. აი თუნდაც თუ ჩვენ ამ ციფრზე ვილაპარაკებთ, დაახლოებით ფასი წლის ბოლომდე, ან 2002-2002-ში დასაწყისში, ნუ დაეცემა დაახლოებით 2-3 დოლარად მეტი არა. ანუ რაღაც ისეთი არსებით ცვლილებას ვერ შეიტანს. ამიტომ ფიქრობთ, აქ საჭირო არის კომპლექსი ღონისძიებების გატარება, როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური და ასე შემდეგ, ფინანსური და ასე შემდეგ, მაგრამ მე უკვე ცალკე მსჯელობისაგან უნდა იყოს ეს. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დაგემშვიდობებით ბიზნეს პარტნიორის შეკითხვებს ჯოუ-კეისის ეკონომიკური პოლიტიკის მიმართულების დირექტორი პროფესორი დავით აფციავრი პასუხობდა.